სოფელ ანდრიაწმინდაში ინასარიძეების ოჯახი ერთ-ერთია, ვინც სააღდგომო სამზადის ქვის ფურნის ანთებით იწყებს. დიასახლის პურისა და ხაჭაპურის გამოსაცხობად ცომი მოზელილი აქვს და ვიდრე ფურნეში შეშა ჩაიწვება, ქადა ხაჭაპურის ცომს შლის. სააღდგომოდ, საახალწლოდ, სამარიამობოდ ყოველთვის იმთება ფურნე, კეთდება ტრადიციული, გავაკეთებთ გუნდებს, ცოტა ხანს დავაცდით, რომ დარბიდეს ცომი და მერე ვიწყებთ უხის გაშლას. ვიდრე გალინა ინასარიძე ფურნეში ტრიალებს, აღდგომის მთავარი ატრიბუტის კვერცხის შესაღებად მისი მეუღლე ენდრო სამზადებს. ეხლა სააღდგომოსთვის მემზადებით ნაყავთ ენდროს, რომ შევღებოთ კვერცხი აღდგომისათვის. დანაყვა, იმიტომ რომ ფერი გამოიღოს, შემდეგ კვერცხმა მიიღოს თავისებური ფერი, წითელი. ამასობაში ფურნე ცხურდება და გალინა მის დასუფთავებას იწყებს. ამ ჯოხისა და ტრიაპის მოვალეობა არის ფურნიდან გამოყაროს ნახშირი. გამოასუფთავოს, რომ პური სუფთა იყოს. ფურნის შიგ თავსი მზადაა. ახლა ის დროა მეფურნემ გახურებულ ქვებზე ცომის გუნდები დააწყოს. კადრე რამდენიმე ფურნე იყო, იკრიბებოდნენ და ერთი მეორის ნანთიე ფურნეში ვაცხობდით პურს. ვიყოლებით, ვეხმარებოდით ერთი მეორეს. სააღდგომო მზადებაში ინასარიძეების ოჯახის ყველა წევრია ჩართული. ვიდრე დედამთილი ფურნეშია, რძალი კვერცხების შეღებვას ასწრებს. ტრადიცია ყველა ვიცით, ყველა ქრისტიანის ოჯახში წითელ პარასკევს იღებება, ხო? კვერცხი. ჩვენც არ ვარღვევთ ტრადიციას, ტრადიციულად წითელ პარასკევს შევღებავთ კვერცხს. ჩვენს ოჯახში 150 ცალი კვერცხი იღებება. ფურნის და კვერცხის შეღებვით სააღდგომო სამზადისის დიდი ნაწილი სრულდება და ინასარიძეების ოჯახში სუფრა იშლება. ესეც ძველი მესხური აუცილებელი რიტუალია. ქრისტე აღდგეს. ჭეშმარიტეს. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტეს. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტეს.